კამპანია ეს შეენგახება ნაციონალურ მოძრაობაში ხდა ახალი პოლიტიკური ცენტრისა და თავისუფალი დემოკრატების შემდეგ საკუთარი ხედვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა უმცირესობასაც გააცნეს. კამპანია პოლიტიკური სპექტრის მხარდაჭერის მოპოვებას ცდილობს ნაციონალური მოძრაობა ფარულ მიყურადება თვალთვალთან დაკავშირებით მესამე სექტორის მოთხოვნებს იზიარებს, თუმცა დამატებით აყენებს სუსის პასუხისმგებლობის საკითხსაც. თავარი ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ მათ მხარი დაუჭირონ ჩვენ ინიციატივებს, რომელსაც სულ ცოტა ხანში შევიტან საქართველოს პარლამენტში. ეს ინიციატივები ეხება მოსმენების კანონს, იმისთვის რომ შეიცვალოს ის პრაქტიკა და ის კანონმდებლობა, რომელიც დღეს არსებობს მოსმენებთან დაკავშირებით. მეორე ჩვენი მოთხოვნა არის დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნა, რომელიც გამოიძიებს სამართალდამცავი ორგანოების მიერ კანონის დარღვევის ფაქტებს და მესამე ჩვენი მოთხოვნა არის ანგარიშვალდებულების გაზრდა სუსის, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს სამსახური გარე კონტროლის გარეშე არის დარჩენილი. ეს არის თემები, რომელზეც არ შეიძლება და ვერ წარმომიდგენია პოლიტიკურ ძალებს ქონდეთ წინააღმდეგობა, თუ კი მათ რეალურად სურთ და ეწინააღმდეგებიან იმ პრაქტიკას, რაც დღემდე არსებობდა. მე ვფიქრობ, რომ ამ კანონპროექტების წინააღმდეგ წასვლა ეს იქნება უკვე დეკლარირება მათი მხრიდან, რომ მათ არ სურთ არსებული მანკიერი პრაქტიკის ქვეყნის გათავისუფლება და მხარს უჭერენ იმ პროცესებს, რა იმ მანკიერ პროცესებს, რაც ვითარდებოდა ქვეყანაში და დღემდე არსებობს. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზეც, რომ ამ პაკეტთან იყოს კოორდინირებული ის პაკეტი რეფორმების, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ, კერძოდ ესახებოდა სუსის რეფორმას და სუსისთვის პოლიტიკური პოლიციის ფუნქციის ჩამოშორებას. ჩვენ მზად ვართ, რომ ეს ინიციატივაც მთლიანად კოორდინირებული იყოს არასამთავრობო სექტორთან და წარვადგინოთ როგორც ერთიანი დიდი პაკეტის ნაწილი. ამიტომ ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა აზრთა თანხმობა, შევთანხმდით კონკრეტულ ნაბიჯებზე, შევთანხმდით კონკრეტულ ინიციატივებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებასთან და არასამთავრობოებთან ერთად მოვახერხებთ, რომ პარლამენტში ამ ინიციატივებს ქონდეს უმრავლესობის მხარდაჭერა. ის რაც გუშინ მოხდა სიღნაღის მუნიციპალიტეტში, ჩვენ გვაქვს აქ ადგილი სისტემურ დანაშაულთან, არ მგონია და ვერავინ ვერ დაიჯერებს იმას, რომ ის დანაშაული, რაც გუშინ ჩაიდინა საკრებულოს ორმა დეპუტატმა და გამგეობის ერთმა თანამშრომელმა, ეს იყო მათი ინიცირებული. მინდა გითხრათ, რომ აქ არის საუბარი 100,000-იან ქთამზე, რომელიდანაც 60,000 უკვე აიღო ამ სამმა პიროვნებამ და ესენი ამ ქთამის სანაცვლოდ პირდებოდნენ მოქალაქეს, რომ ერთლარად მიყიდიდნენ მიწას. ჩვენ გვაქვს აქ უკვე საქმე სისტემურ დანაშაულთან, რაც პირდაპირ აუცილებლად უკავშირდება როგორც გამგებელს, ისე საკრებულოს თავმჯდომარეს.